მე მაქვს ბევრი ინფორმაცია, მე კარგად ვიცი გეგმების შესახებ, რაც აქვს პუტინს საქართველოს მიმართებაში. ეს სანდრო ჭაჭიაა, პუტინთან დაახლოებული ალექსანდრე ჭაჭიას ვაჟი. მოსკოვში დაბრუნებას აღარ აპირებს. თბილისში ჩამოსული კი პირველ სატელევიზიო ინტერვიუს Fresh News აძლევს. სანდრო იმ გეგმის შესახებ ყვება, რომელიც მამის მეგობარ პუტინს 2016 წლის არჩევნებისთვის საქართველოში აქვს. შევანჯოს გაქცეულები, სააკაშვილის გაქცეულები, კორუმპირებული პოლიტიკოსები, აფერისტი ბიზნესმენები, ეს ხალხი შეკრებილია დღეს მოსკოვში და ელოდება ამაყ დაბრუნება საქართველოში. ფინანსები უფრო და უფრო იზრდება, იმიტომ რომ ის ინტენსიური მზადება არჩევნებისთვის. ის პრორუსული ძალები, ვინც არიან საქართველოში, ხო? აი ბურჯანაძე და ასე შემდეგ. როგორც კი საჭირო გახდება, მოსკოვიდან თითის დაგხვდეთ, ესენი გაერთიანდებიან ერთ კოალიციაში. მათ შეუერთდებათ ასევე ახალშექმნილი ორგანიზაციებიც, რომლებიც იქნება და კიდევ შეიქმნება საქართველოს მომავალში და იქნება სერიოზული ძალა, ფინანსურად ძალიან ძლიერი მხარდაჭერით მოსკოვიდან. სააკაშვილის დროს ძალიან რთული იყო რუსეთთან დაფინანსების მიღება და ანტიქართული ძალებისათვის დღეს ესწრება თავისუფლად. მილიონობით დოლარი მოედინება ყოველდღიურად. ვის უგზავნიან კრემლიდან მილიონებს და როგორ ემზადებიან პრორუსული ძალები საქართველოში ჩასატარებელი საპარლამენტო არჩევნებისთვის. სანდრო ჭაჭია კონკრეტულ გვარებს ასახელებს და იმ დავალებებზე საუბრობს, რომლებიც კრემლმა თითოეულ მათგანს მისცა. მე ვიტყვი გვარებს, ვინც ხალხმა ასე ვთქვათ იცის, ყურმოყრულია და ხშირად ეს მიხელ ხუბუტია, დაბალი ინტელექტის და გასაგებები განათლების არ ქონის გამო მას ასე ვთქვათ კაშფანდური ხარი აქვს ჩაბაერილი, მომღერლები ჩაყვანა, კულტურული ურთიერთობა, ამით ხალხის გულის მოგება და ასე შემდეგ. არის იგორ გიორგაძე, რომელიც სამწუხაროდ რატოღაც მისი გვარი ძალიან იშვიათად ჟღერდება დღეს ჩვენს მასმედიაში და ეს ანიშნავს იმას, რომ გიორგაძე გაქრა და არაფერს არ აკეთებს, მაგრამ გიორგაძეს ხარო აგრესიული არის. მას ავალია საჭიროების შემთხვევაში სპეცოპერაციების, ანუ საომარი მოქმედებებში საჭირო სპეცოპერაციების ჩატარების მოწყობა საქართველოს ტერიტორიაზე. მას ყავს ბევრი მხარდაჭერი, რომელიც საქართველოს ცხოვრობენ, მისი ყოფილი სპეცნაზის წევრები, რომელიც მას შექმნა რუსეთის უშიშროების მინისტრი და ბევრი მათგანი გადახვეწილია რუსეთში, რომელიც ადვილად დაბრუნდება, თუნდაც აფხაზეთის გავლით. ინტელექტუალური მხარე ეს არის, რომელსაც კურირებს ჩემს და მართლა სამწუხაროდ ალექსანდრე ჭაჭია. გადის გაზეთი საქართველოს და მსოფლიო, რომელიც გამოიცემა მის მიერ. გამოდის ზუგდიდში გაზეთი ილორი, არსებობს სახალხო მოძრაობა სამეგრელო, ალექსანდრე ჭაჭია მისი პრეზიდენტის გახლავთ. ფინანსდება ძალიან ბევრი საქართველოს არსებული ორგანიზაციები. ნანა დევდარიანი, კაკო ასათიანი და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი არის ადამიანები. ის ვიზეთ სანდრო ჭაჭია საუბრობს მისი მამა. მამაშვილი ერთმანეთს განსხვავებული იდეოლოგიის გამო დიდი ხანია დაუპირისპირდა. უფროსი ჭაჭია მაინც ცდილობდა შვილის გადმობირებას და ამაში საკუთარი გავლენიანი მეგობრებიც ჩართო. უარი თქვი იძინაერასია წევრობას, უარი თქვი მაღალ თანამდებობის დაკავებას. ბოლოს შემოთავაზება იყო მაგალითად ჩემთვის პადმასკოვიეს გუბერნატორი დანიშნა პუტინმა მისი უახლოესი ადამიანი ანდრეი ვარაბიოვი იმის მოაგილეთ რომ წასულიყო. ეს არის უდიდესი თანამდებობა რუსეთში. მაგრამ მე ვთქვი უარი, იმიტომ რომ გამოდის რომ მე მაშინ ვსახურო რუსეთს. და მაშინ მე არ უნდა ვიყო თბილისელი სანდრო ჭაჭია აღდაბადებული გაზრდილი ადამიანი, ვისაც მიყვარს საქართველო, ხო? მე ესეო გამზარდა ბაბუაჩემმა. დედაჩემის მამა. და გამზარდა ქართველად, სულით, გულით, გაგებით, ხო? სანდრო ჭაჭიამ რუსული პოლიტიკის კულუარული ამბები კარგად იცის. სწორედ ამ ინფორმაციებზე დაყრდნობით ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოში კონკრეტული დავალებით დაბრუნდა. კარგად მოუხვია, კარგი მანევრია. ამ ადამიანმა თავისი დიდძალი კაპიტალი დაახლოებით 7-8 მილიარდი, ხო? გააკეთა სად? რუსეთში. არ არსებობს რუსეთში ადამიანი, რომელსაც გააკეთებინოს ასეთი თანხები და რომელიც არ ყოფილიყოს მაგალითად სპეცსამსახურებთან კავშირში და მათი კონტროლის შესა გამორიცხული. მით უმეტეს, როდესაც ადამიანს აძლევენ საშუალებას, რომ მილიარდები რუსეთთან გაიტანოს და ამას კვეთავს პუტინი მარტო, ვის მისცეს საშუალება გატანის და ვის არა. ეს უკვე მეორე არგუმენტია იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილი ძალიან მჭიდროდ კონტაქტობს რუსულ სპეცსამსახურებთან, ხო, ბატონ ვლადიმერ პუტინთან. ბიძინა ივანიშვილი დავალება არის, რომ საქართველოს შეიყვანოს ევრაზიულ კავშირში. მე ხშირად მეუბნებიან, ხო, რესპუბლიკელები ხო არიან ძალიან პროდასავლურები. მე ვერ ხვდები, როგორ შეიძლება იყოს პროდასავლური და იყო ბიძინა ივანიშვილის მართლა
ხელისუფლებაში, მაგალითად მინისტრი, ან პარლამენტის თავმჯდომარე და ემსახურებოდნენ ბიზნესს, რომელიც ემსახურება პუტინს. ამ ადამიანებმა თავიანთი კეთილდღეობის ნაცვლად თავისი იდეოლოგიას მიყიდეს ბატონ ბიზნა ივანიშვილს. ამიტომ მე ვერავინ დამარცხდეს, რომ ქალბატონებად ხიდაშელი, რუსუფაშვილი და ასე შემდეგ, პირდაპირ ძალიან ანტირუსულად განწყობილები არიან. დღეს ხარი ნაბიჯებით მივცოცავთ და მივაბიჯეთ რუსეთისკენ. ჩვენი ხელისუფლების წყალობით. Fresh News-ი ალექსანდრე ჭაჭიას მოსკოვში დაუკავშირდა. მან შვილის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე კომენტარის გაკეთება არ ისურვა. ბატონო ალექსანდრე, თქვენ შვილთან ჩავწერეთ ინტერვიუ და არ გვინდოდა უპასუხოთ დაგვეტოვებინათ, რომ ჩაგვეწერა თქვენი ინტერვიუ თუ წინააღმდეგი არ. მოგვიანებით კი ტელეფონი გამორთო. Оставьте сообщение после звукового сигнала. სანდრო ჭაჭიას ამ ეტაპზე რუსეთისა და საქართველოს მოქალაქეობა ერთდროულად აქვს. აქვს რუსული კავშირები და შესაბამისად მუდმივად იღებს ახალ ინფორმაციებსაც. პირველ სატელევიზიო ინტერვიუში მან მხოლოდ ამ ინფორმაციის ერთი ნაწილი გააჟღერა.